როგორც აფიშაში მოისმინეთ, ჩვენ ახლა სიყვარულზე ვილაპარაკებთ, როგორც იქნა ამ გადაცემაში ამისთვისაც მოვიცალეთ, დადგა ეს დრო. რა აზი არ ვილაპარაკებ. მიწის ზრის შემდეგ ახლა შეგვიძლია ვისაუბროთ სიყვარულზე. ზოგისთვის. ბატონო, გეთახსნით. მოგძანდით, ჩვენი სტუმრები არიან ბატონი გივი აბესაძე, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის წარმომადგენელი და ბატონი ირინა კოშურიძე. გამარჯობა. ირინა, მადლობა რომ გვესტუმრეთ. პირიქით. სიყვარულის თემა მრავლად არის გაბნეული ხალხურ ზეპირსიტყვიერებაში, სამუსიკო ფოლკლორში. როგორ მოხდა თქვა დამნიშების გადარჩევა კონკრეტულად ამ საღამოსთვის და რა ფორმით იქნება წარმოდგენილი და მიწოდებული ნახვისათვის და სტუმრისთვის? Ну, მე დავიწყებ რახან მასპინძელი ერთ-ერთი თანამასპინძელი ორგანიზაცია ვარ და ფიზიკურად ჩვენთან ტარდება. Ну, ჩვენი მუზეუმი არის ხალხური და გამოყენებით ხელოვნების მუზეუმი. აქ არის როგორც დეკორატიულ გამოყენებით ხელოვნების ნიმუშები, ასევე ხალხური ხელოვნების ნიმუშები და ამავე დროს ჩვენ როგორც კი უკვე 3 წელია ძალიან აქტიურად მოღვაწეობთ არამხოლოდ ესეთი ვიზუალურ და დეკორატიულ ხელოვნებაში, არამედ ვცდილობთ რომ ცოცხალი ფოლკლორი და ცოცხალი ხალხური ხელოვნება და ცოცხალ შემოქმედებსაც კონდეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ნამდვილად ფოლკლორიც ხალხური ჯერ ერთი დავიწყოთ იმით რომ ხალხური შემოქმედება ზოგადად არის ერის მეხსიერება, ყველაზე კარგი ეს იქნება ცეკვა, სიმღერა, პოეზია თუ დეკორატიულ გამოყენებით ხელოვნების ნიმუშები, ეს არის ყველაზე კარგი იდენტობის, ერის იდენტობის განსაზღვრელი ფაქტორი და ამავე დროს მუსიკა და პოეზიაც არის ალბათ უფრო ემოციური ხელოვნების დარგი ვიდრე ვიზუალური ხელოვნება, ნუ მეტნაკლებად და ამიტომ ჩვენ პირველი დღიდან ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ფოლკლორის ცენტრთან და სხვა ადამიანებთანაც. მინდა გითხრათ, რომ იდეა მოუვიდათ ახალგაზრდებს ნამდვილად, ჩემი იდეა არისო და აღმოჩნდა რომ ეს ამ კუთხით ახლა ფოლკლორის აღამოები დიდი ხანია მე მახსოვს ჯერ კიდევ სტუდენტობისას ვახუშტი კოტეშმა დაიწყო ფილარმონიაში და მართლა ბუმი იყო ეს და აი ქალბატონი ეთეროთ რომელიც იქნება ჩვენი სტუმარი ხვალ ერთ-ერთი სტუმარი თათარაიძე დიახ ის იყო მართლა აღმოჩენა მაშინ და ძალიან პოპულარული იყო და იმის მერე ნო ეს ყველაფერი ერთად კომპლექსში ერთად ძალიან საინტერესოა ჩავთვალეთ მით უმეტეს რომ ესეთი ძღე არის დიახ რაც შეეხება სამუსიკო ფოლკლორს რომელი კუთხის სიმღერები იქნება წარმოდგენილი და ვინ წარადგენს მაგ ძალიან თათარაიძე გაგიგე ნუ შეიძლება ითქვას რომ ქართულ ხალხურ სიმღერაში ყველა კუთხე ესე ვთქვათ დაახლოებით თანაბრად არის წარმოდგენილი სასიყვარულო სიმღერებში. ყველა ყვარობდა. რა თქმა უნდა, ნუ ზოგან ისეთი არის ცოტა კაცრი და აი საინტერესო ეგ მაგისაურობთ მაგალითად. რა შეეხება ამ საღამოს მონაწილეობას მიიღებს ანსამბლი კელავტარი, რომელიც არაჩვეულებრივ სიმღერებში ასრულებს ქალაქური ფოლკლორიდან შემოგთავაზებს ამ სიმღერებს და ასევე ანსამბლი დიდგორი, რომელიც ჩვენ ვეცდებით უფრო ხალხური სიმღერები წარმოვაჩინოთ და ხალხს გავაცნოთ არა მარტო კონკრეტულად ესე ვთქვათ პირდაპირ სასიყვარულო სიმღერები, არამედ ამ სფეროს ცოტა ისეთ თქო ამ გზნობას რაც თან ახლავს აი და ალბათ უფრო ნაკლებად ცნობილი შეიძლება ითქვას. რა თქმა უნდა, ზოგი ცნობილი, ზოგი ნაკლებად ცნობილი და ზოგიც ისეთი სასაცილოდ დაკავშირებული. რა საინტერესოა თქვენ თქვი წამოგვსცათ ესეთ თქოს როგორ ფრომ კაცრიო, ხო არის თქვათ განსხვავება თქვა ხალხში. რა თქმა უნდა, ფაში ცოტა ისეთი ის ხალისხი თუ რა როგორ და უფრო თავშეკავებული იყო ხაში რა თქმა უნდა. ეს ვიხსენებდი ერთ-ერთი სიმღერის ტექსტია ესეთი: ნეტავი გოგო მე და შენ ერთმანეთს დაგვატოლაო, ვინც მეტი მოვიდეს მაგრატლით გავას. ცოტა ისეთი არის. კაცრზე უფრო რა თქმა უნდა, აი დასავლეთ საქართველოში უფრო ისეთი ლაღი სახუმარო ხანდახან ისეთი ხუმრობებია, რომელიც შეიძლება დღეს უფრო ისეთად მიუღებლად მიგვაჩნია. თამამად, თამამად ალბათ. და მაგრამ იყო ესეთი დროც, ეხლა ესეთია. დიახ. კაპიტანო ირინა, ახლა არის ფეისბუქი, მესენჯერი და უამრავი საშუალება იმის რომ ადამიანს საკუთარი გრძნობები ესე იგი. აკრიფო ციფრო დაუწერო, ხო, აკრიფო და გაუგზავნო, ვერ ერთ წამში მიიღებს. იქნება თუ არა წერილები წარმოდგენილი საღამოზე და ვისი? იცით რა, წერილები ალბათ ქალბატონ ეთერ თათარაიძის სფეროა ეს უფრო და მე დარწმუნებული ვარ ქალბატონ ეთერს იმდენი სურპრიზები ექნება ჩვენთვის რომ მე წინასწარ ვერც ვიტყვი ამის შესახებ ის რა თქმა უნდა თვითონ წარმოადგენს ამას შესანიშნავად მაგრამ გარდა წერილებისა იქნება კიდევ ფოტო
კოლექცია წარმოგიდგენთ? ძალიან მაინტერესებს მე. ფატა კოლექცია. კი, როგორ არა, ეს არის ჩვენ მუზეუმს აქვს მეგობრების ასოციაცია და ამ ასოციაციის საპატიო პრეზიდენტი გახლავთ ლუარსაბ ტოგონიძე, რომელსაც მე მგონი არ ჭირდება წარდგენა. ის ყველას მეგობარია, ის გახლავთ სამოსელი პირველის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ძალიან ეროვნული და ძალიან მოყვარული ამ ყველაფერი ეროვნულისა და ნუ არაჩვეულებრივი კოლექციონერია ამავე დროს და სიძველეთა მწოდნე. და აი ბატონი ლუარსაბის კოლექციიდან მან გადაარჩია რამოდენიმე, ნუ 20-მდე ნამუშევარი იქნება ალბათ წარმოდგენილი, როგორ უყვარდათ წარსულში და ეს არის 19 საუკუნე, 20 საუკუნის დასაწყისის სურათები და ეს არის ზუსტად აი ისეთი სურათები, წყვილების სურათები იქნება, ფოტოები წარმოდგენილი და იქ თქვენ ნახავთ რომ იქ არის ქალაქელი, წყვილებიც არიან, თუშები არიან, ხევსურები არიან და აი ზუსტად იქ ჩანს ის ნიუანსები, აი როგორი სითბო და როგორ გზნობებს ავლენდნენ ისინი. აი თითქოს ერთი შეხედვით ძალიან მკაცრად განან და უცებ ნახავთ რომ აი თუშები, შავებში ჩაცმულები, ვერცხლით ეს ხამარხანდი და ხელი ხელ ჩაკიდებულები დგანან და ნუ ეს ახალი პლასტია ამ კოლექციის, არასდროს ამ კუთხით არ ყოფილა ხარ ლუარსაბის კოლექცია წარმოდგენილი, მე ძალიან დიდი მადლობა უნდა ყველას უთხრა ამისთვის, ყველაფრისთვის და რა ვიცი, ვიმედოვე რამდენიმე სურათი მაქვს ჯერ მარტო ნანახით, ვცდილობ რომ ჯერ დავიტოვო ჩემთვის ეს საინტერესო, მაგრამ ნამდვილად გეპატიჟებით, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან უჩვეულო და ესეც საინტერესო საღამო იქნება ალბათ. თუ არის გათავისწინებული მაგალითად ლექციები, იმიტომ რომ თითოეულ სიმღერას, თითოეულ ნიმუშს, რომელიც ექნება წარმოდგენილი, თქვა აქვს თავისი ისტორია და საინტერესოა მეცნიერული კუთხითაც. ამ ხრივაც ხوار გეგმავთ თუ? კი, რა თქმა უნდა. ნუ თვითონ ეთნომუსიკოლოგების მონაწილეობენ. რა თქმა უნდა, ეთნომუსიკოლოგები ესე ვთქვათ უფრო პროფესიულად და ხრმად ისაუბრებენ ამ თემებზე, მაგრამ ასამბლეებიც ასევე გარკვეულ ისტორიებს და წინა სიტყვაობას მოამზადებენ შესრულებული სიმღერების შესახებ. ილუსტრირებას გააკეთებენ. კი, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სამწუხაროდ დროში ვიწურებით, დღეს რაღაც ისეთი თემები გვაქვს, რომ გვინდა ძალიან დიდხანს ვისაუბროთ, მაგრამ დრო არ გვაქვს ამის. ჩვენ შეგვიძლია დავასრულოთ. გიგი, თამაქრჩება თუ არა დრო ცოცხალისთვის, თუ შეიძლება რომ გითხრათ? და დიდი პატივისცემა მინდა გამოხატო იმ ჯგუფის ფიცი საღამო გააკეთა ქალბატონი ეთერი თათარაიძის და ასე შემდეგ. დიდი მადლობა და გეპატიჟებით. აი მინდა უთხრა ასევე საზოგადოებას რომ აქ დასწრება არის ყოველთ უფასო, თავისუფალი დასწრებაა და ყველა შეუძლია მომდას. პრობლემა არის სივრცის უბრალოდ რომ დაეტიოს ყველა მადრონდა მივიდეს. საერთოდ დიდი მადლობა. მადლობა მაყურებელს ყურადღებისთვის. თქვენ შეგიძლიათ ახლა მოისმინოთ ცოცხალის სესია Mother on Monday-ს. მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობთ. ახლა მოდის.